ქართული ოცნება პარტიათა ქცევის დეკლარაციას შეუერთდა, თუმცა კოალიცია მხოლოდ არასამთავრობო სექტორის მიერ შეთავაზებულ 17 პუნქტიან ვარიანტს იზიარებს. ესენია ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების აკრძალვა, სახელმწიფო სტრუქტურების მიერ არჩევნებში ნეიტრალიტეტის დაცვა, ძალადობაზე უარის თქმა, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ პარტიების დისკრიმინაციის აღკვეთა და მედია საშუალებებისთვის თანაბარი პირობების შექმნა. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ამ პირობებს დღეს მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა არღვევს და არგუმენტად ბოლო დღეების მოვლენებიც მოხავთ. აღსანიშნავია, რომ დეკლარაცია ქაღალდზე არ არსებობს და პარტიები საარჩევნო წესებს მხოლოდ ზეპირად უერთდებიან. მხოლოდ ერთადერთმა პარტიამ, ქართულმა ოცნებამ, უარყო წესი. მალე შესაძლოა ეს ვიდეო რგოლი ტელეეკრანებიდან გაქრეს. მიზეზი ამ კლიპის ადრესატების გადაწყვეტილებაა. კოალიცია ქართული ოცნება პარტიათა ქცევის დეკლარაციას უერთდება, თუმცა მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შეთავაზებულ 17 პუნქტს იზიარებს, რომლის ძირითადი საკითხებია ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების აკრძალვა, ძალადობაზე უარი თქმა და სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ პარტიების დისკრიმინაციის აღკვეთა. ჩვენ ვაწერთ ხელს იმას, რაც შეიმუშავა სამოქალაქო სექტორმა და დავიცავთ კიდევაც მათ. ნაციონალური მოძრაობა გთხოვს, რომ რაღაც მათ დეკლარაციას ხელი მოვაწეროთ, მათ ისწავლონ თვითონ ქცევები. ისინი ჩვენ ქცევებს ვერ გვასწავლიან. ჩვენ აბსოლუტურად ჩამოყალიბებული და აბსოლუტურად ჰუმანური ქცევები გვაქვს. მათ თვითონ საკუთარ თავს იქნება მოუწოდონ მათ გუნდმა, სახელმწიფოების გუნდმა შედარებაში და იქნება როგორმე მოახერხონ და ელემენტარული ქცევები სწავლონ. არასამთავრობოთა შეთავაზება ნაციონალურმა მოძრაობამ თავისავე 4 პუნქტს დაამატა, სადაც საუბარია არჩევნების შედეგების აღიარებაზეც. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარის თამარ ჩუგოშვილის განმარტებით, პარტიათა ქცევის დეკლარაციის კონკრეტული დოკუმენტი არ არსებობს და პარტიები მხოლოდ ზეპირი განცხადებებით შემოიფარგლებიან. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ 17 პუნქტზე ყველათან ხდება, რაც ხელმოწერა ვერ მოხერხდა და ეს არის უკვე პოლიტიკური პროცესი, ანუ პარტიებმა რაღაცა ფორმით უნდა მოახერხონ ის, რომ რაღაცა ერთ დოკუმენტზე მართლა ხელმოწერა ფორმალურადაც შედგეს. ქართული ოცნების გადაწყვეტილებას მართველი პარტიაც მიესალმა. მიხეილ მაჭავარიანის განცხადებით, მისთვის გაუგებარია, რატომ დასჭირდა კოალიციას სამი კვირა გადაწყვეტილების მისაღებად. მივესალმებით, რომ სამკვირიანი ფიქრის შემდეგ ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა შეერთებოდა არასამთავრობო ორგანიზაციების მომზადებულ მემორანდუმს. უბრალოდ რატო დაჭირდა ამას სამი კვირა, ვერ გეტყვით. ჯერჯერობით კვლავ გაურკვეველია, როდის დაიწყება დეკლარაციაზე ხელის მოწერა, თუმცა ქართული ოცნების წარმომადგენლები ამბობენ, რომ დეკლარაციის ძირითად პრინციპებს სწორედ მისი ავტორი, მართველი პარტია, არღვევს.